ეს არის თბილისის მეორე ტრიენალე გამოფენა, რომელიც არის საერთაშორისო გამოფენა და თემატურად წელს ეხება თვითორგანიზებას. და მიმართულია, რა თქმა უნდა, იქითკენ, რომ ჩვენ საზოგადოებაშიც, რომელსაც ძალიან გვაკლია ინიციატივა და თვითორგანიზება, მოხდეს ამისი განვითარება და კომუნიკაცია. Ну, არის უამრავი ქვეყნებიდან, კოლუმბიიდან დაწყებული, ამერიკე დამთავრებული, რა ვიცი, ძალიან ბევრი მაგალითია, ასე ვთქვათ, кейსია, როგორ შეიძლება ადამიანმა თვითონ მოიფიქროს და ერთად, ასე ვთქვათ, რაღაც პრობლემები გადაწყვიტონ, განვითარდნენ, განათლება განავითარონ და ასე შემდეგ.